ყველაზე დიდი ბრძოლები სოფლად, საკუთარ თავთან დიდი ბრძოლაა. ბოროტი შენ ხარ შენივე ფრთის ქვეშ, შენ კი გონია მტერი შორსაა. ნუ ელოდები თვის, დამოყვარეს, მოუდრეკელი გონისთვის ვინმეს. სჯობს პირფერობაც მდარე შეგეხოს, მათრახი ადრეც გლახაკსა გირდღეს, მაგრამ მეტყობა ვერ გრძნობდი ტკივილს. გეგონა სიო აგიტატებდა და როგორც დედის კალთაში ბავშვი მაოხარ შფოთვებს აგილაგებდა, ასე არ ხდება ფიქრი ბრიყვისა, წაქცეული რომ ადგომას ლამობ, ბრძოლის დაწყებას რომ შეუპყრი ხარ და მეტოქეთა რთულ მტერზე ჯავრობ. ყველაზე დიდი ბრძოლები სოფლად ძალით მოაშთე საკუთარ თავთან, სულის კრჩხიალი გამოატევე ამაოების დაჩრდილულ კართან. ისე ღრმად დაგფლავს სულის ნიჩაბი, გაანჩხლებული ქვესკნელსაც სვდება და მწუხარება, უიმედობა ცოცხალთან მკვდარი ცხოვრებით რჩება. დასასოება სალბუნად მოდის, როცა სადმეა კონფლიქტი ორის, შენს ფრთას შეყოჟოლს მოყვარედ მტერსა, დუელში იხმობს, ვით ჭოჭყის მტვერსა.